გამარჯობა ზურფასველი მაყურებლებო, ეთერშია საქართველოს ფუტსალის ლიგის რიგით მერვე ტურის მიმოხილვა. მალხაზ გედევანიშვილი, ლუკა ხოჯავა თქვენთან ერთად ვიქნებით. მოგესალმები ლუკა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ფუტსალის ლიგა დაბრუნდა სილკზე უკვე გადაცემით. ერთი რეპორტაჟი უკვე ჩვენმა მაყურებელმა მეორე წრის იხილა, დღეს კი უკვე მეორე წრის სტარტს და კონკრეტულად მერვე ტურის შესახებ უფრო დეტალურად და დაწვრილებით ვისაუბრებთ. საკმაოდ საინტერესო გამოდგა, ვფიქრობ, განსაკუთრებით პირველი სათამაშო დღე. მოდი სანამ რეპორტაჟებს დავიწყებთ, მაყურებელს გავესაუბრებ. რეპორტაჟებს რა იყო? მიმოხილვას დავიწყებთ, გავესაუბრებთ მაყურებელს იმ ცვლილებების შესახებ, რაც მოხდა და ხო, იყო გარკვეული ესეთი პრობლემატური საკითხები, კოლხი გულრიფში მოიხსნა გათამაშები და მის ნაცვლად ივერია 2017 ასპარეზობს და ჩემპიონატს გამოეთიშა დინამო სოხუმი, აქაც ფინანსურ პრობლემებზე იყო საუბარი და გადაწყდა რომ ასეთი გუნდი ჩემპიონატში არ უნდა მონაწილეობდეს, შესაბამისად ამ ეტაპისთვის დარჩენილია 7 გუნდი, ხოლო რაც შეეხება დინამო სოხუმს, მას ავტომატურად ყველა მატჩში რეგლამენტი გაუმდინარე რომ მას 50%-ის თამაშების ჰქონდა ჩატარებული, ჩაეთლება ტექნიკური წაგება 0-5. აჰა, გასაგებია. სხვა მხრივ მეორე ლიგაში ხომ არ არის რამე ცვლილება? არა, მეორე ლიგაში ჯერჯერობით ყველაფერი ისეა როგორც უნდა იყოს. გაუმდინარე ვნახოთ. თუმცა ამან ცოტა ისეთი მომენტია, მაგრამ გარკვეული რაღაც ისეთი საინტერესო სიახლეები შემოიტანა. ხო, თან რაღაცა გადაადგილებებიც არის, ფეხბურთელები წავიდნენ აქეთ იქით, ზოგიც წავიდა საერთოდ რაღაც მაგარ კლუბებში. ვახტანგ ჯვარაშვილის ტრანსფერი ნამდვილად სასიხარულოა და მისასალმებელია. საფრანგეთის ჩემპიონში განაგრძო მან კარიერა, საფრანგეთი ევროპაში ერთ-ერთ ანგარის გასაწევ ძალად ითვლება მე ნაკრების გულისხმობ, შესაბამისად ვფიქრობ ეს ახოსთვის საკმაოდ წინ გადადგმული ნაბიჯია და მე მინდა მას წარმატებები უსურვო ამჯერად უკვე. მეც უერთდები. ისე როგორც ნაკრებისთვის, ხო, მალხაზ, ნაკრებისთვის, იმიტომ რომ კი, ნაკრებია მალხაზი და მაგრამ ნაკრების და ნაკრებმა ხო, ამაზე არ საუბარი უბრალოდ არ შეიძლება, ერთი ამოსუნ თქვით ჩავატარეთ პირველი ეტაპი სოფლიო ჩემპიონატის შესარჩევის. საკმაოდ მძიმე მეორე რაუნდი გველოდება. ესპანეთი, პოლონეთი, ფინეთი, თან მასპინძელი ოქტომბერში გაიმართება ეს თამაშები იქნება პოლონეთი. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ყავს საკმაოდ კონკურენტუნარიანი გუნდი, ყავს ეროვნული ნაკრები, რომელიც შესწევს ძალა იმ ორი საგზურისთვის იბრძოლოს, რომელიც უკვე კიდევ ერთ მომდევნო ეტაპისზე თამაშის უფლებას და საშუალებას მოგცემს. ესპანეთზე ალბათ აღარ საუბრობთ, გასაგები აქ რა უნდა ვილაპარაკოთ. პოლონეთია საქართველოს ნაკრების თავარი მოწინააღმდეგე ამ შესარჩევში და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სავსებით რეალურია. კი, თუმცა აი პოლონეთი მასპინძელია და აი ცირ დისკომფორტს გვიქმნის, მაგრამ თუ რაღაცის პრეტენზია გაქვს რაღაცაზე, ესეც უნდა გადავახო. მე მგონია რომ ჩვენ ნაკრებს აქვს ამის პრეტენზია, აქედან გამომდინარე რატომაც წარმატებები იმედია რომ ყველაფერი კარგად დასრულდება. მანამდე კიდევ მნიშვნელოვანი სანაკრებო ბატალიები გველოდება, მარტში 19 წლამდელების შესარჩევი, იქაც ესპანეთი ყავს. მოკლედ საკმაოდ საინტერესო ფუტსალის წელი დაიწყო, ფუტსალისთვის ძალიან ბევრი საინტერესო იქნება და რასაკვირველია ჩვენი გადაცემის ფორმატში აბსოლუტურად ყველაფერზე ვისაუბრებთ, დაწვრილებით, ყველაფერს გაჩვენებთ, გამომდინარე კი ბატონო, თავარი ახლა ჩვენთვის არის. ახლა ვიწყებთ და ჩვენი ჩემპიონატი და მოდით ვნახოთ პირველი მატჩის ფრაგმენტები. მერვე ტურის პირველი შეხვედრა. თსუ თბილისი, ფავორიტი გასაგებია რომ იყო სტუდენტები, ანუ იმ სატრანსფერო სიახლეებიდან გამომდინარე, რომელიც ამ გუნდში მოხდა, ჩვენ გვახსოვს თსუს სკამი კი არა და უსკამობა ბოლო შეხვედრებში და ამ გუნდს რადიკალურად შეცვალა, ასე ვთქვათ, მოაგვარა რადიკალურად ეს პრობლემა, ცუდად დაიწყო მატჩი, ლევან კობაიძე, გუნდის ახალი კაპიტანი. და უკვე გასაგებია რომ იქნება ერთ-ერთი ლიდერი. თუმცა ამ მატჩში უკვე ამ მომენტის მერე მე-7 წუთზე მოხდა ეს ყველაფერი, გამოაკლდა გუნდს. თბილისში ახალი სახეები, კონკრეტულად გიგი მამალაძე, რომელიც საკმაოდ დიდი ძალა არის ამ გუნდისთვის და მან პირველივე თამაში მოახერხა ამის დამტკიცება. ლაშა ცნობილაძე ითამაშებს ასევე თბილისში და თამაშობს, ხო რაც შეეხება თსუს ახალწეულებს. ნიკოლოზ ფაკაძეს ვხედავთ, შოთა ჭანუყვაძე, ლაშა სიგუნავა. ძალიან დიდი მრისხანე ძალაა უკვე. ძალიან დიდი ძალა. უტევდა თსუ, ფლობდა მცირე უპირატესობას საწყის წუთებში. იცი რა შეიძლება უკეთესიც არის ჩემპიონატისთვის ის რაც მოხდა. იცით რა არის, რომ ალბათ ეს ჯანსაღი გარემო არის ყოველთვის უკეთესი. იქ სადაც ნორმალური პირობა აქვს ფეხბურთელს განვითარების, ვარჯიშის, მომზადების, შესაბამისად ასეთ ფეხბურთელი უკეთეს სანახაობას და უკეთეს პროდუქტს თავაზობს თავის გულშემატკივარს, აქედან გამომდინარე ასეც უნდა მომხდარიყო.
კიდევ ერთი ყვითელი ამჯერად ბექაონიანმა იუხეშა. გიორგი ჩიმაკაძის წინააღმდეგ, საკუთ ხისტები იყვნენ დედაქალაქელები. ამ შეხვედრაში და სწორედ ამას მოყვა კიდეც თბილისის ფორმიდან გამომდინარე, ხო? რომელიც ჰქონდა პირველ წრეში. ეს შეხვედრა სვანაირად დასრულდებოდა, მაგრამ ფაქტია, რომ აი გაძლიერებამ შემადგენლობის კი, გუნდი აშკარად როლი ითამაშა. კარგად მომზადებული შეხვდა მეორე წრეს და ეს დასანანი მე-6 ჯარიმა იგი მამალაძემ დაარღვია დავით ბობოხიძის წინააღმდეგ თამაშის წესი და ლაშა სიგუნავომ აი დიდო სტატურად შეასრულა 10 მეტრიანი დარტყმა, ესე სიზუსტეზე გათვლა ამ დარტყმის, აი ძალიან რთული შესასრულებელია. 1-0 ასე დაწინაურდნენ სტუდენტები და ეს ყველაფერი მოხდა მატჩის მე-15 წუთზე. ნუ ესეც უკვე ნიშანდობლივია, რომ ამ მომენტამდე გოლი არ გასულა არც მეორე კარში. საკმაოდ საინტერესო სანახავი თამაში გამოდგა საბოლოო ჯამში, შეგვიძლია ამის თქვა. კვლავ პირველი ტაიმის კადრებს ვადევნებთ თვალყურს. ჩინებულია ბაკურ სანიკიძე. კარგი კომბინაცია, სამსვლიანი. ნახეთ რა კარგად დაუტოვა ფეხი. რა კარგად გაკეთდა ყველაფერი, თუმცა ბრავო სანიკიძეს. მეორე ტაიმი. მეორე ტაიმში თბილისი იბრძოდა. მაგრამ აი ესეთი უხეში შეცდომა დაცვაში და სიგუნავ ასეთებს არ პატიობს არავის. მე პასიც უნდა გამოვყოთ. დავით ბობოხიძემ ის მოთამაშე მწვრთნელმა შინებულად დაინახა გახსნილი თანაგუნდელი. იდეაში ამან გადაწყვიტა კიდეც მატჩის ბედი აი ამ გოლმა. თუმცა იყო იქ ეპიზოდები ქონდა თბილისს, სადაც შეიძლებოდა უკეთ გარჯა და უკეთ თამაში. როგორი გამოზომილი პასია მართლა. ზუსტად, მხოლოდ უნდა შეაგდო. თუმცა ნუ მცველებს ალბათ მეტი ყურადღება მართებდათ, ესე არ უნდა გაი ორ ადამიანს როგორ გააცურა ბურთი. გააცურა და გააძრინა კიდევაც ბობოხიძემ იქ სადაც საჭირო იყო. 2-0. როგორც თქვით, გაიბრძოლა თბილისმა, მოახერხა ბურთის გაქვეყნა. კარგი შანსი. აკინაღამ დაღუპა თავისი გუნდი სიგუნავა. სიგუნავა კი ბატონო. ნუ ლომიძეს ბოლო წამს უმტყუნა მიზანმა. აი შინებული იერიში ცნობილად ის გამოზომილი პასი და იგი მოდის აუღებელი დარტყმა. ალი ასლანი უძლური აღმოჩნდა ამ ეპიზოდში. ძალიან ახლოდან და ძალიან ძლიერად იქნა ეს დარტყმა შესრულებული. კიდევ ბევრს გაიტანს იგი მამალაძე, კარგი ფეხბურთელია ნამდვილად. ფიზიკურად ძლიერი, ძალიან ტექნიკური და დაყენებული დარტყმაც აქვს. ყველაფერი. სიმაღლის პატრონს, ზანისის მოქნილად გადაადგილდება პარკეტზე. 2-1. 29 წუთზე მოახერხეს დედაქალაქელებმა სხვაობის შემცირება. საკმაოდ დრო საკმაოდ ბევრი იყო და მომენტებიც, მაგრამ კი ბატონო. მეტი სამწუხაროდ გულშემატკივარმა გოლი ვეღარა. ნახა ძალიან კარგი თამაში. არც ლოგიკას იქნებოდა მოკლებული ეს შეხვედრა ფრედრო დასრულებული იყო, თუმცა იმასაც ვერ ვიყავით, რომ თესეუნ დაუმსახურებლად მოიპოვა სამი ქულა. ასეთ თამაშები ყოველთვის საინტერესოა, როდესაც ორივე გუნდი იმსახურებს შედეგს. ყოველ კიკვაძეა კარგი დაცვაში. ბოლო მომენტში დაუფარა ჩიმაკაძეს და აი ონიასა რატომ არ დაარტყა კარში. მე მგონი მოასწრო ბობოხიძემ დაბრუნება და ვერ ასწრებდა იმ მომენტში პირველივე მეორე შეხებისას რომ გაეგზავნა ონიას. თუმცა რაც მოხდა. რთული ახლა აქედან საუბარი იმ ეპიზოდში რომ რამდენად მოხერხებული იყო მისთვის. საკითხია რა უნდა ალიასლანს 2-1-ზე იქ სადაც იყო. ეგ დავით ბობოხიძეს დაუსვათ შეკითხვა. პირველ რიგში მეორე საუბრობს მეორე წრის დაწყებას. რაც შეეხება თამაშს, უცადოთ რომ ძიმე თამაში იქნებოდა, რთული თამაში იქნებოდა, მეორე წრის პირველი თამაში იყო. თუმცა შევძელით და მოვახერხეთ გამარჯვება. აქ მიულოცავ ჩემპიონებს ამ გამარჯვებას. ჩვენი მიზანია პლეი-ოფში თამაში. გამისუს ყველაფერს ვაკეთებთ. რაც შეეხება თამაშს, ვთვლი რომ პრობდით უპირატესობას, ჩვენი კარნახით მიდიოდა თამაში და ჩვენი გამარჯვებით დასრულდა. პირველ რიგში მინდა ყველას მიულოცო, მეორე წრე დაბრუნდა საქართველოს ფუტსალის ლიგის. ძალიან მონატრებული ქონდა ესე რომ ვთქვათ ბიჭებს თამაში. საწყენია რომ წავაგეთ პირველივე თამაში. თუმცა ბრძოლა იყო რა. თანაბარი თამაში იყო, მიუხედავად იმისა რომ მოწინააღმდეგე უფრო მეტად ფლობდა ბურთს. თანაბარი თამაში იყო
დაგვაკლდა ცოტა გამოუცდელობა და ის რომ ახალი გუნდი ვარ და შეუთამაშებელი გუნდი ვარ. შეიძლება ასეც არის. აი ეს მოტივირება მომწონს რა, რომ მონატრებული ვართ, გვინდა და დრო არის უკვე. შედეგებით სამოვა. დროა და ალბათ დროა იმის რომ ტურის შემდეგ შეხვედრაზე ვისაუბროთ და არა მარტო ტურის ალბათ ლიგის გამორჩეული დაპირისპირება. მოქმედი ჩემპიონი თელასის წინააღმდეგ TMC თბილისი vs თელასი. ნუ არ გაიმართა პირველი მატჩი პირველ წრეში ამ გუნდებს შორის და შესაბამისადორმაგად უფრო საინტერესო იყო ეს შეხვედრა. ნუ როგორც მოსალოდნელი იყო, მატჩი გამოდგა ძალიან დაძაბული, ძალიან საინტერესო და ძალიან კარგი ფეხბურთი იხილა გულშემატკივარმა დარბაზში. და ტელეეკრანებსაც. შეთათოფურიას პასი და ნუ კახამაისაიას უბრალოდ ფეხის გამაგრება დააკლდა იმისთვის, რომ ზუსტად შეესრულებინა ის დარტყმა. და გახდებოდა გმირი და მე ალბათ აღარ მოყვებოდა ის მომენტი, როდესაც გახდა ანტიგმირი ამ მატჩის. ბატონო. მის და უნებურად როგორც განზრახა გაუკეთებია, თუმცა მე ყველაფერი თავმდევრობით. ამინის საედი დებიუტანტი TMC თბილისის რიგებში, ირანელი ლეგიონერი, რამდენიმე დღეა რაც შეუერთდა იგი გუნდს და ეს ეტყობოდა სადებიუტო მღელვარება, თუმცა ისიც ეტყობა, რომ მას შეუძლია თავის წვლილი შეიტანოს გუნდის წარმატებაში. თუმცა თავიდან კარგად დაიწყო თელასმა, მაგრამ მერე აშკარა იყო, რომ ტატიშვილი უკეთესად იყო მომზადებული ფიზიკურად და ნუ ვახტანგ კეკელიაზე ალბათ საუბარი ზედმეტია. ის რომ გუნდის უდაო ლიდერია გასაგებია, თუმცა ამ შეხვედრაშიც დაამტკიცა მან ეს მანამდე მალხაზ მურცხოვაძის ბრწყინვალე თამაში. ბრწყინვალე უბრალოდ გაატანინა კაპიტანს, კი ბატონო. აქ უნდა ვთქვათ ისიც, რომ კეკელიას დებიუტი ჰქონდა ეროვნულ ნაკრებში და საკმაოდ წარმატებული, ძალიან ლამაზი გოლი გაიტანა და გოლები, ისევე როგორც ამ ფეხბურთელს შოთათოფურიას გოლი, ერთ-ერთი საუკეთესო იყო ჩვენი ნაკრების გატანილ გოლებში ამ შესარჩევი ციკლის დროს. ძალიან კარგია, როცა ფუტსალის ლიგის ფეხბურთელები. აი ეს ყველაზე საკამათო ეპიზოდი ამ მატჩში, რომელმაც იდეაში გადაწყვიტა კიდეც შეხვედრის ბედი. ფიქრობ გადაწყვიტა, იმიტომ რომ იყო აქ პენალტი, იყო კონტაქტი. აი სპეციალურად რო არ გაუკეთებია სპეციალურად არ იყო, თუმცა ნუ ფუტსალის წესებით აქ ელემენტარული დარღვევაც კი აღიქმნა როგორც ბოლოინების ჯარიმა და თუ არის ეს ბოლოინების ჯარიმა, ნუ გასაგები იყო ბარათის ფერი არ უნდა გაგვიკვირდეს, თუმცა ნუ მე ბოლომდე დარწმუნებული ვერ ვარ ამ მომენტის ისტორიაში, იმიტომ რომ კარგად არ ჩანს. კარგად არ ჩანს. ოღონდ ისიც არის რომ ასე შენი ინიციატივით არ ვარდები, კონტაქტი არის რაღაცა. ხო, ნუ ამას მოყვა გადაჭარბებული ემოციების გამოხატვა და სოზაშვილიც ერთბაშად ორი ფეხბურთელი დააკლდა თელას და ნუ თან ორივე წამყვანი, ორივე გამოცდილი და ამან გარკვეული დაღი დაასვა კიდევაც, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ თელას არ ქონდა შანსი თამაში გადაერჩინა. თუმცა ნუ ალექსანდრე ზაბირადის შეგვიძლია გაცილებით უკეთესად გამოიყურებოდნენ მატჩის უდიდესი ნაწილი. და რაც თავია ეს რიცხობრივი უპირატესობა გამოიყენეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. რომ არა ეს არავინ არ იცის რა მოხდებოდა შემდეგ. აქაც არ არის საკამათო? კი, არის. ფიქრობ არის. არ ვიცი ჩვენ კარგად გვექნება ამის ნახვის საშუალება. ყოველთვის ესე დარწმუნებული ხმა პირდაპირ რეპორტაჟშიც აღნიშნეთ და ვთქვი რომ მე მგონი ბოლომდე არ შესულა ბურთი გარში. აი აქ უნდა გამოჩნდეს საკარი. დააგვირდით. ვიცი. აი ხაზს ეხებოდა აშკარად ბურთი. ბურთის სფერო შეება ბურთი უშუალოდ პარკეტს ეხება კარი შიმით, მაგრამ ის ნაწილი ბურთის იყო ხაზზე. რაც ფუტსალის წესებითაც კი არა ყველა წესით არ არის გოლი, მაგრამ ნუ ამის დანახვა ლაივში ძალიან რთული იქნებოდა შესაბამისად. იდეაში რას ვემფორობ, იცი, მალხას მე რომ შემტევის სასარგებლოდ გადაწყდეს ხოლმე რიგი ეპიზოდები. ეს საჯებაც ასე გადაწყდა. ხო და ამ ხრივ ვერ გავამტყუნებთ. აი ორი სადაო ეპიზოდი, რომელმაც ნუ პირდაპირ თქვათ, რომ ესეთი სერიოზული გავლენა მოახდინა ამ ყველაფერზე. მაგრამ ნუ ამან თელასი ვერ გატეხა, იმიტომ რომ ძალიან მალე. აი აქ მითხარია რა. კარში მიდის ბურთი, მიდის და ხელით აჩერებს
მიცველი მაშინ. ეს ყვითელი ბარათი არ არის? მე საერთოდ მგონია რომ შეიძლებოდა აქ პენალტის არ დანიშნოს. ხო? ამ შემთხვევით რომ მოხდა მაგით? კი, აბსოლუტურად, ანუ არანაირი ხელით თამაშს აქ. ხო, მოხდა ხელზე აშკარად. მოხდა, ბარათისგან სწორედ ამიტომ შეიკავეს ალბათ საჯერმა თავი. მიდის ბურთი კარში. კი, კარში მიდის, ამაზე არავინ არ დაობს, მაგრამ ფაქტია დაინიშნა პენალტი. გიგენბურიძე კარგად გაიტანა. პენალტის აღება არის. მე-20 წუთზე ფაქტიურად შეუძლებელი. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს გოლი, ტაიმი ერთბურთიანი უპირატესობით დაასრულეს მედიკოსებმა და ეს ნიშნავდა იმას, რომ მეორე ნახევარში გველოდა ძალიან საინტერესო დაპირისპირება. ხო და იმ ყვითელ ბარათს ახლა რატომ გამომახვილეთ ყურადღება, ის იქნებოდა მეორე თემურეფიზაშვილის გააზრება. ყურადღება დაცვაში და 24 წუთზე კვლავ ვახტანგ გეგელია. ჰეტ-ტრიკი შეასრულა მედიკოსთა კაპიტანმა. აქ ალბათ უკეთ შეიძლებოდა დაცვაში თამაში. 1-2 ისეთი მანძილიდან დაარტყა, გაიტანდა. გაუკეთეს დერეფანი ფაქტიურად. ჭუმბურძე საერთოდ თამაშგარეში აღმოჩნდა. გიორგაიამ ვერ გადააზღვია ლუკავა და აი ესე კოლექტიური შეცდომა დაცვაში დაუშვდა ძალიან ძვირი. ამის შემდეგ თელას მეკარე გამოცვალა რა თქმა უნდა თელას. აქტიურად თითქმის მთელი მეორე ტაიმი უტევდა 5-ზე და იმდენი მომენტი ვერ გამოიყენეს რომ თუმცა რა თქმა უნდა არც TMC არ იყო გულხელდაკრეფილი. განსაკუთრებით არ უმართლებდა დავით გეგეშიძეს. მასაც რამდენიმე შანსი ჰქონდა გატანის, ვერც ერთი რეაქცია გოლა. კარგი ეპიზოდი. ეს პირველი ახლა ეს მის განაწყენებაც ალბათ იქ პასის გაკეთება იყო მართლა საყედურობდა ზურაბ ლუკავა რა გუნდელს. ეს არის დაუწერელი კანონი ფუტზალში. და მithun ეს თელასი თამაშობს, თავად თელასის ხელწერაა ასეთი რომ ყველა ეპიზოდში ბოლომდე პასით და ბოლომდე დარწმუნებული სუსტი გადაცემით. აქ ვიყია. ეს იოლად მოიგერია, მაგრამ ეს არ იყო იოლი დარტყმა. აქაც შეიძლებოდა. და კიდევ ერთი ეპიზოდი თავით ვერ გაიტანა. კი ბატონო. 1-3 TMC მოიგო და დაიბრუნა სატურნიოს ხილში პირველობა. პირველ რიგში მინდა მივიდოს ჩემს გამარჯვება და მოწინააღმდეგეებს გადავხადო მადლობა კარგი თამაშის. მართლა დაძაბული თამაში იყო. ჩვენ ორგანიზ შორის ყოველთვის ესეთი თამაშებია ხოლმე და ალბათ მოსმენაყურებმა ისე მოთამაშებს. ხოლო რაც შეეხება საშთან მიმართებაში ეს თამაშია ემოციებია და ზოგჯერ სწორ გადაწყვეტილებას იღებს, ზოგჯერ არასდროს, მაგრამ თამაშია და ელემენტარი თამაშის. პირველ რიგში მინდა მეტოქის მივუწო გამსახურებული გამარჯვება. რაც შეეხება მსაჯებს, რა ვიცი, გამოვაპარაკე არასწორი იქნება, იმიტომ რომ არ მგონია ძალით ვინმე შეესტომას უჩვევის. ეს ძალიანები არიან, შეიძლება არც ვიცი ახლა. სათამაშო ეპიზოდი იყო და წესრიგად ვერ დავინახე რა მოხდა. აი საწყენია რომ პირველ წუთებზე ორი კაცი გაგვიგდეს და ამან რა თქმა უნდა იმოქმედა მაგზეც. მაგრამ ყველაფერი წინ არის და ვეცდებით რომ შემდეგი თამაშები მოვიგოთ. პლეი-ოფამდე პირველ ადგილზე გავასრულოთ ჩემპიონატი. ძალიან ღირსეული კომენტარი იყო. აი ეგ უნდა მეთქვა რომ ეს არის კლასიკა თუ როგორ უნდა გასცეს კაპიტანმა და ფეხბურთელმა შეაფასოს მით უმეტეს სამსაჯობას ეხება სადაც კმაყოფილი არასდროს არავინ არ არის და ალბათ არც იქნება. რა თქმა უნდა. ბრავო ორივე ფეხბურთელს. კარგი გადავიდეთ შეფასებაში ვეთანხმები ალბათ და თამაშმაც დაგვიდასტურა. სასიამოვნო ყოველთვის ასეთი მით უმეტეს ესეთი დუღარე თამაშის მერე და ეს გუნდები კიდევ ორჯერ შეხვდებიან ერთმანეთს ხო? ორჯერა კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ ხო? კიდევ ერთხელ და მერეც შეხვდებიან ეს ვერავინ შეეპაროს. ნუ ახლა ეს თამაში 18 თებერვალს გაიმართება და ჩვენ ვეცდებით რომ პირდაპირ ეთერში მოახერხოთ ამის შეთავაზება ალბათ გამოვა. მანამდე კი ტურის დასკვნითი შეხვედრა რომელიც უკვე 9 თებერვალს ქუთაისში სპორტის სასახლეში გაიმართა მართვე ახალ გამოჩეკილ ივერი 2017-ს დაუპირისპირდა და რაც კი ვერ გაუტანიათ ქუთათურებს ამ 2 წლის განმავლობაში ერთბაშად ყველაფერი ივერიას დაატეხეს თავს. ორდევა იყო ნამდვილი. ორდევა იყო, თან დაიწყო ეს ყველაფერი ძალიან მალე 21 წამზე თემურ ყეშელაშვილმა რომელიც ბენეფისი მოიწყო რომელმაც თამას გულსაძესთან ერთად ოთარ ბერეჩიკიძე დაბრუნდა შარშანდელი ჩემპიონატის. რაც ყველაზე სასიამოვნოა ნამდვილად. კარგია რომ ტრავმა მძიმე არ აღმოჩნდა და
მიეცამა საშუალება დაბრუნების, აქ ცერცვაძე შეეძლო ალბათ ბურთის გატანა, თუმცა ნუ ივერიას ეს მომზადებლობა და დებიუტანტობა ძალიან ეტყობოდა. ესეთი კურიოზული ავტოგოლი. ერთი. რაღაც დრო, გარკვეული დრო, რა თქმა უნდა, დაჭირდება. ორ წუთში. გარკვეული კი არა, კარგად დაჭირდება. თემურ ტრაშევაშვილი ახალ ძალიან ბევრ გოლს და შემადგენლობასთან დაკავშირებითაც აქვს პრობლემები, ეს არ არის ესეთი სკამი. კარგი რომ ბერეჩიკიძე დაბრუნდა და გაიტანა. თუმცა ის არ არის ჯერჯერობით თავისი გუნდის საკუთრი ბომბარდირი ამ მომენტისთვის. აცადეთ ვაცდით. ნუ მართლაც უნდა ვთქვათ, ეხლა გასაგებია მეტოქე იყოს სუსტი, თუმცა ქუთათურები აშკარად ძალიან მომზადებულები შეხვდნენ ჩემპიონატის განახლებას და საკმაოდ მოტივირებულები არიან. ალბათ ეს მატჩი ყველაზე კარგი საშუალებაა რომ ვისაუბროთ იმაზე, რომ დინამო სოხუმის ჩამოშორებამ გზა გაუხსნა 4-ვე იმ გუნდს, რომელიც ხილის მეორე ნახევარში იმყოფება, მათ შორისაა ივერია, მართვე, თბილისი, ბესეუ, რომ იბრძოლონ პლეი-ოფში მოსახვედრი მეოთხე ადგილისთვის და ეს დარჩენილ 6 ტურში სასწაულ ინტრიგას მატებს ამ ყველაფერს. მართვე, ბესეუ და თბილისი რომ ფაქტიურად რო შანსი არ ქონდა და ახლა ფაქტიურად არ ქონდა, თუმცა ეხლა რეალურად აღმოჩნდა ამ შანსის წინაშე და ნახოთ ვინ როგორ გამოიყენებს, ვინ როგორ მოემზადება უშუალო შეხვედრებში კულების დაკარგვა შეიძლება მომაკვდინებელი აღმოჩნდეს ნებისმიერი ამ გუნდისთვის. 5-1-ია უკვე ანგარიში, აქ 6-1 ხდება. თანზო გოქსაძე, ბერეჩიკიძე მოევლინა მას ასისტენტად, მე-16 წუთზე პირველი ტაიმს. მე თვითონაც ხედავთ, რომ ეს არის ნამდვილი რბევა. თემურ ტრაშევაშვილი ისევ. გურამ ხაჭაპურიძე იყო საკმაოდ პროდუქტიული შედეგიანი გადაცემის მხრივ. ისევ როგორც გოქსაძე, თავად ტყეშელაშვილი. საბოლოო ჯამში 4-4 გოლი მოახერხეს. ტყეშელაშვილმა და გოქსაძემ რომ გაეტანათ. მეორე ტაიმის ფრაგმენტები ამასობაში. სიტუაცია და ვითარება მოედანზე არც აქ შეცვლილა. ანუ ხო, მართვე აბსოლუტურად ფლობდა პირატესობას, ისე რომ რა უნდა დაიყენებინა მეკითხვის ნიშნის ქვეშ. 8-1. რამდენს გაიტანდა ეს იყო საკითხავი. ბოლო წამამდე არ სურდათ ქუთათურებს გაჩერება. ეს არის საოცარი გოლი. ცენტრიდან ვერ დაიწყო ივერიამ. გოლის შემდეგ იმ წამსვე დაკარგეს ბურთი და ასეთი გოლი მე არ მინახავს. ანუ ცენტრიდან ბურთის შეყვანა არ აცადეს ფაქტიურად. 10-1 ეს პროგრამა მინიმუმი შესრულდა. ესე იგი ბერეჩიკიძის დუბლი და მე ინერციით კიდევ 2 გაუტანა ქუთაისურმა. ასევე ინერციით გაუშვა კიდევ ერთი. არა 10-ის მერე უკვე სულ ერთი იყო რა მოხდებოდა. არის აქამდე 7-ის მერე სულ ერთი იყო რა მოხდებოდა. მეც რომ ამრგვალე 10-ზე მაინც სხვა ეშხია. თუმცა ნუ დიდი ანგარიშები ფეხბურთში არ გვიკვრის, მათ შორის არც დიდში უკვე ტენდენცია წამოვიდა. ვიღაცა მოიგო 10-0. 10-ით არა 9-0 არ მოიგო PSG. ой, ხო ბენფიკამ მოიგო 10-0. ასე რომ ფუტზალში მით უმეტეს ეს ანგარიში. აბსოლუტურად არაფერი არ არის. იქ აიაქსი არ ინდობს არავის. ასე რომ შეიძლებოდა კიდევ ერთი ბურთის გატანა ლევან ჩიხაძეს. ასე ფსიქოლოგიური მდგომარეობით რთულია ალბათ 10 მეტრიდანაც კი ბურთი სწორად მოატყა კარში. აქ უკვე თორმეტ გოლს რო უშვებ, ცუდი რთულია თქვა მეკარეზე რომ კარგად ითამაშება, მაგრამ ამ ეპიზოდში მართლაც კარგი იყო. ცდილობდა ლაშა ჯიხაძე 11-2, მაგრამ აი 10 ბურთიანი სხვაობა მაინც შეინარჩუნა. რაც თორე უკანასკნელი გოლი ამ მატჩში გაიტანა დაისურმა კლუბმა. ძალიან საინტერესო დაპირისპირება გველოდება ჩვენ უკვე ხვალ, ანუ მაგრამ ვთქვათ რომ ოთხშაბათს გაიმართება ტურინ ასფალტ პარასკევისა. აქედან გამომდინარე რომ ევროპის ლიგა სილკზე ამ დღეს პროგრამით გათვალისწინებული, ასე ვთქვათ, მაყურებელს
ხო, ჩვენი ვალდებულებებიც გვაქვს. კი ბატონო, ხილვა უკვე ვიდეო ჩაწერის რეჟიმში პარასკევს მოუწევს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენთვის აუცილებელი იყო მეორე ტურის გამარჯვებით დაწყება, იმიტომ რომ თავიდანვე ჩვენ ვარჯიშები გავიარეთ ისეთ ინტენსივობაში, რომ აუცილებლად პლეი-ოფისთვის ვაპირებთ ბრძოლას. დებიუტანტი გუნდიც, ახალი შემოსული გუნდი არის, მაინც თავისებურად და ცოტა რაღაცები ქონდა დეფექტები და ეს გამოვიყენეთ ჩვენ სასარგებლოდ და გავიმარჯვეთ და მივაღწიეთ წარმატებას რაც თავარი. გამოყენებაცაა და გამოყენებაც. პლეი-ოფისთვის ბრძოლაში ალბათ მართო ერთ-ერთი ფავორიტია. თამაშიდან გამომდინარე მომზადების დონე ამ გუნდის განსაკუთრებით ფიზიკური რუს სიმწვრთნელის ნამუშევარი აი ხა ნელ-ნელა უფრო მეტად იკვეთება. ნახოთ. თუმცა დრო გვიჩვენებს. ხო, მართვე თესეუზე ვსაუბრობდით, რომ ცენტრალური მატჩია ვფიქრობ ამ ტურში. მართვეს აქვს ალბათ ამბიცია, რომ მეტნაკლებად ტოსტორად ებრძოლოს ფავორიტს. ეს მატჩი როგორც გითხარით, გაიმართება 14 თებერვალს თბილისის ოლიმპიურ სასახლეში 21 საათზე, თუმცა ამ მატჩის ვიდეო ჩანაწერის ხილვა შეგეძლებათ 17 საათზე 15 თებერვალს სილკ უნივერსალის ეთერში და უკვე მომდევნო ტურიდან ლაივი ბრუნდება, ხო, სილკს? კი ბატონო, ჩვენ რაღაცებს დავალაგებთ ტექნიკურ ამბებს და იქნება უკვე პირდაპირ რეპორტაჟი. სხვა რა შეხვედრებია? თელასი ბესეუა 17 საათზე ხვალ, ხოლო 19 საათზე TMC თბილისი დაუპირისპირდება, ნუ აქ გასაგებია ფავორიტების და აუთსაიდერების ამბები, მაგრამ ნახოთ. ბრძოლა იქნება ყველგან, რაც ყველაზე მეტად გვინდა ჩვენ და უნდა ასაკვირველია ფუტსალის ლიგის გულშემატკივარს. ეს ჩვენ დღევანდელი გადაცემა კი ამით უნდა დავასრულოთ. ჩვენ მადლობას გადაგიხდით ყურადღებისთვის და დაგემშვიდობებით ერთი კვირით. დროებით. მომავალ შეხვედრამდე.